გამარჯობათ მეგობრებო, არხის გამომწერებო, კარგო ხალხო და იარაღის მოყვარულებო, განსაკუთრებით მცირე ზომის იარაღის მოყვარულებო, ანუ პისტოლეტი, რევოლვერები და ასე შემდეგ. განვიხილოთ ესეთი პისტოლეტი, აი ესეთი იარაღი ჩამივარდა ხელში, ქვია Hellcat-ის Springfield-ი. ამერიკული იარაღია. წარმოება 2019 წლიდან დაიწყო. 9-19 ვაზნა ლუგერის. ითვლება ეს კომპაქტურ იარაღებში. ანუ მე ხელი პატარა მაქვს და თვითონ ნახეთ პისტოლეტი როგორია ხელში, როგორა ჯდება. მე ამას გადავტენი მაინც რომ გაჩვენოთ დატენილი არ არის. <coughs> იარაღს მოეპყარეთ ყოველთვის როგორ დატენეს. არა აქვს მნიშვნელობა, სათამაშოა, ტირისაა, ხისაა თუ რაღაცა, ბავშვობიდან მიეჩვიეთ ადამიანს, რომ ადამიანს არ მიუშიროთ. თქვენც ესე მოექცეთ, იმიტომ რომ იარაღი।